სასწრაფო ამბები ახლო აღმოსავლეთიდან. ირანში ამ წუთებში ნამდვილი ძალაუფლებისთვის ბრძოლა დაიწყო. ირანის ისლამური რევოლუციის გუშაკთა სამხედრო კორპუსები ღია ბრძოლაში შევიდნენ ქვეყნის პოლიტიკოსებთან ძალაუფლებისთვის. და სწორედ ეს მტრობა ხელს უშლის შეერთებულ შტატებთან სამშვიდობო შეთანხმების გაფორმებას. წინა დღეს, როდესაც ცეცხლის შეწყვეტის ვადა აშშ-სა და ირანს შორის იცურებოდა, დონალდ ტრამპმა გამოაცხადა, რომ ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმი ირანთან განუსაზღვრელი ვადით გაგრძელდება. ტრამპმა მხოლოდ განმარტა, რომ ის ირანში მტრულად განწყობილ პოლიტიკურ ფრაქციებს მცირე დროის მონაკვეთს აძლევს, რათა ისინი შეთანხმდნენ ერთიან საპასუხო წინადადებაზე. წინააღმდეგ შემთხვევაში მის მიერ სამშაბათს გახანგრძლივებული ზავის მოქმედება დასრულდება. ინსაიდერები ამბობენ, რომ კიდევ 35 დღეა დარჩენილი და ტრამპი მიიღებს გადაწყვეტილებას, ან ხელს მოაწერს შეთანხმებას, ან პირიქით. მთავარი ისაა, რომ ირანში პოლიტიკოსები და ისლამური რევოლუციის გუშაკთა კორპუსის მებრძოლები ვერ თანხმდებიან, რა პირობებით სურთ მათ ომის დასრულება. ეს მიუთითებს ისლამური რევოლუციის გუშაკთა კორპუსის აჯანყების დასაწყისზე დიპლომატებისა და პოლიტიკოსების წინააღმდეგ, რომლებიც თითქმის უკვე დათანხმდნენ შეთანხმებას ამერიკის შეერთებულ შტატებთან. და ეხლა უკვე სამხედროებმა საერთოდ შეწყვიტეს. და ირანის ხელისუფლების მიერ მიღებული გადაწყვეტილებები. Меня зовут Алексей Пичи, давайте вместе обсудим эту тему, но прежде чем мы начнем, попрошу вас, подпишитесь на этот канал, поставьте лайк выпуску и напишите любой ваш комментарий под видео. Кроме того, подписывайтесь на мой телеграм-канал Пичи News, ссылка на него в описании к этому видео. როგორც თქვენ უკვე ალბათ იცით, წინა დღეს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა გამოაცხადა ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის გაგრძელების შესახებ. ირანთან კონკრეტული ვადის მითითების გარეშე. განცხადება გაკეთდა ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების ვადის ამოცურვამდე რამდენიმე საათით ადრე, რამაც შესაძლებელი გახადა ომის შესაძლო განახლებისა და მასშტაბური რეგიონული ესკალაციის თავიდან აცილება. ეს ასევე მოხდა იმ ფონზე, რომ ვიცე-პრეზიდენტი ჯეიდი ვენსის სამშაბათისთვის დაგეგმილი ვიზიტი ისლამაბადში თავდაპირველად გადაიდო, შემდეგ კი განუსაზღვრელი ვადით გადაიტანეს. მას შემდეგ, რაც ირანმა საერთოდ უარი თქვა ახალი სამშვიდობო მოლაპარაკებების რაუნდში მონაწილეობაზე, აქ იწყება დაბნეულობა, რომელსაც ჩვენ ერთად განვიხილოთ, რათა გავიგოთ რა ხდება საერთოდ. იმიტომ რომ, როგორც თავადაც ხვდებით, ამ მშვიდობის ნისლში, რომელიც ტრამპმა შექმნა, ძალიან რთულია გარკვევა, მაგრამ ეხლა გავარკვევით. ცეცხლის შეწყვეტის გაგრძელება, როგორც თავადაც ხვდებით, ეწინააღმდეგება თავად ტრამპის განცხადებას სამშაბათ დილით, სადაც თქვა, რომ არ სურდა ცეცხლის შეწყვეტის გაგრძელება. მაგრამ ტრამპმა განაცხადა, რომ ეს გადაწყვეტილება მიიღო პაკისტანელი შუამავლების, არმიის სარდალ ფელდმარშალ ასიმ მუნირისა და პრემიერ-მინისტრ შაჰბაზ შარიფის თხოვნით. ხოლო პაკისტანის თხოვნის მიზეზი ძალიან საინტერესოა. რატომ მიმართა პაკისტანმა ტრამპს და უთხრა, მოდი კიდევ რამდენიმე დრით გადავდოთ ომის განახლება და გავახანგრძლივოთ ცეცხლის შეწყვეტა. როგორც თავად დონალდ ტრამპი ამბობს, ციტატა: ირანის მთავრობაში სერიოზული განხეთქილების გამო. ჩვენ გთხოვეს შევაჩეროთ ირანზე თავდასხმა მანამ, სანამ ის ლიდერებსა და წარმომადგენლებს არ შეეძლებათ ერთიანი წინადადების წარდგენა. ზავი იმოქმედებს მანამ, სანამ მათი წინადადება არ იქნება წარმოდგენილი და მოლაპარაკებები ერთ ან მეორე ფორმით არ დასრულდება. მაგრამ ასევე ტრამპმა განაცხადა, რომ ამერიკელ სამხედროებს უბრძანა გააგრძელონ ირანის პორტების საზღვაო ბლოკადა და მზად იყვნენ საჭიროების შემთხვევაში ომი კვლავ დაიწყო. თავის მხრივ ირანელები საჯაროდ აგრძელებენ მტკიცებას, რომ მათ გაიმარჯვეს და არავის თხოვეს ზავის გაგრძელება. მაჰდი მაჰამადიმ, ირანის პარლამენტის სპიკერისა და მთავარი მომლაპარაკებლის მაჰამად ბაგერ გალიბაფის ეროვნული უსაფრთხოების მრჩეველმა დღეს შემდეგი განაცხადა, ციტატა: დამარცხებულ მხარეს პირობების წაყენება არ შეუძლია. ბლოკადის გაგრძელება არაფრით განსხვავდება დაბომბვებისგან და მას სამხედრო პასუხი უნდა გაეცეს. გარდა ამისა, ტრამპის მიერ ზავის გაგრძელება უდაოდ ნიშნავს დროის მოგებას მოულოდნელი დარტყმისთვის. ეხლა ირანის ინიციატივის დრო დადგა. თუ ვერ გაიგეთ, სხვანაირად ვიტყვი. ანუ ეს გალიბაფის მრჩეველი მოუწოდებს ირანს პირველმა დაიწყოს შეტევა. ამბობს, რომ ცეცხლის შეწყვეტა დასრულდა. ტრამპმა რამე გაახანგრძლივა? არა, მოდით ომი დავიწყოთ. ფაქტობრივად ის ომის განახლებას მოუწოდებს. და ახლა ირანის მხარე ამტკიცებს, რომ ისინი არ ენდობიან ამერიკის შეერთებულ შტატებს, რადგან ტრამპი თითქოს იყენებს პაუზას ახალი დარტყმის მოსამზადებლად და სწორედ აშშ-ს არ სურს მოლაპარაკებების წარმოება.
და აი დღეს თეთრსახში ცოტა განმარტეს. რა ხდება საერთოდ? Так, ჩვენ ისე უბრუნდებით განცხადებას იმის შესახებ, რომ ირანში სხვადასხვა პოლიტიკურ ფრაქციებს სჭირდება შეთანხმება ერთიან პოზიციაზე. ანუ ირანელები მოლაპარაკებების შემდეგ, სადაც თითქოს დათანხმდნენ შეერთებული შტატების გარიგებას, დაიწყეს აშშ-ის წინადადების უარყოფა. მაგრამ ამავე დროს ირანელები ვერ ახერხებენ თავიანთი წინადადების წამოყენებას. ანუ თუ უარყოფ, შემოგთავაზე რამ. მაგრამ ირანელები ეხლა რატომღაც ბოლო დღეებში უარყოფენ, მაგრამ არაფერს თავაზობენ. და ყველაფერი ძალიან მარტივია. აღმოჩნდა, რომ პოლიტიკოსები და დიპლომატები ერთი მხრიდან, ხოლო ირანის ისლამური რევოლუციის გუშაქთა კორპუსის მებრძოლები მეორე მხრიდან ვერ დახდებიან. ხოლო ახალი აიათოლა ხამენეი საერთოდ სადღაც საბოლოოდ გაუჩინარდა. თეთრსახში ამტკიცებენ, რომ მზად არიან ხელი მოაწერონ სამშვიდობო შეთანხმებას, მაგრამ ეშინიათ, რომ ზედმეტი მოუვიდათ. და თეირანში შეიძლება არ აღმოჩნდეს არავინ, ვისაც ეკნება უფლებამოსილება ხელი მოაწეროს მშვიდობისა და ბირთვულ შეთანხმებას. ირანის უზენაესი ლიდერი მოჯთაბა ხამენეი პრაქტიკულად არ ურთიერთობს საზოგადოებასთან. მას საერთოდ არავინ ხედავს, არავინ. ამიტომ ბოლო 2 კვირის განმავლობაში, სანამ ცეცხლის შეწყვეტა მიმდინარეობდა, მისგან საერთოდ არც წევილობითი მიმართვები ყოფილა. ანუ ის უბრალოდ სადღაც გაუჩინარდა. ისლამური რევოლუციის მცველთა კორპუსის გენერლები, რომლებიც ფაქტობრივად ქვეყანას აკონტროლებენ და ირანელი სამოქალაქო მოლაპარაკეები უკვე ღიად განსხვავდებიან სტრატეგიულ ბირთვულ საკითხზე. და აქ მოიყვანენ ციტატას ერთ-ერთი ამერიკელი მოლაპარაკისგან. ჩვენ დავინახეთ, რომ ირანში აბსოლუტური განხეთქილებაა. მოლაპარაკეებისა და სამხედროების მხრიდან არც ერთ მხარეს არ აქვს ცდომა უზენაეს ლიდერ ალი ხამენეისთან, რომელიც მათ თხოვნებსაც კი არ პასუხობს. როგორც ახლა გახდა ცნობილი, პირველი უთანხმოებები საერთოდაც თეირანში უკვე მაშინ გამოჩნდა, როცა მოლაპარაკეების პირველი ეტაპი დასრულდა 2 კვირის წინ. მაშინ ისლამური რევოლუციის მცველთა კორპუსის სარდალი, გენერალი აჰმად ვახიდი და მისი მოადგილეები. მათ უარყვეს ის ძირითადი ნაწილი, რაც ირანელმა მომლაპარაკებლებმა ამერიკელებთან ისლამაბადში განიხილეს. იქ უბრალოდ კატეგორიულად უარყვეს ყველაფერი, მაგრამ არაფერი შესთავაზეს სანაცვლოდ. უბრალოდ დაბრუნდნენ გალიბაფი და არაქჩი თეირანში, აჩვენეს წინადადება, მებრძოლებმა თქვეს არა, ეს ყველაფერი სისულელია და მორჩა. მაგრამ განხეთქილება საბოლოოდ აშკარა გახდა გასულ პარასკევს. როცა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა აბას არაქჩიმ გამოაცხადა ჰორმუზის სრუტის მუშაობის განახლებაზე, ყველაფერი გახსოვთ. ისლამური რევოლუციის მცველთა კორპუსმა საჯაროდ უარი თქვა ამ გადაწყვეტილების შესრულებაზე და დაიწყო ტანკერებზე საჯარო თავდასხმები. მეორე დღეს ირანელებმა კვლავ გამოაცხადეს სრუტის დახურვის შესახებ და მომდევნო დღეებში ირანმა არ მისცა არანაირი არსებითი პასუხი აშშ-ის ბოლო წინადადებაზე. და მთლიანობაში ირანმა უარი თქვა პაკისტანში მოლაპარაკებების მეორე რაუნდში მონაწილეობის დათყოფნის დადასტურებას. და ახლა ექსპერტები ამტკიცებენ, რომ განხეთქილება ნაწილობრივია. ეს ამბავი გაჩნდა მას შემდეგ, რაც ისრაელმა მარტში მოკლა ალი ლარიჯანი, რომელიც ირანის ეროვნული უსაფრთხოების უმაღლესი საბჭოს ყოფილი მდივანი. ლარიჯანი ფლობდა ავტორიტეტს და პოლიტიკურ გავლენას, რაც აუცილებელი იყო ირანში ქმედებების შეთანხმებულობის უზრუნველსაყოფად. მისი მემკვიდრე მოჰამად ბაგერ ღაზავღადრი, რომლის ამოცანაა კოორდინაცია მოახდინოს ისლამური რევოლუციის გუშაქთა კორპუსს, სამოქალაქო ხელმძღვანელობასა და უზენაეს ლიდერს შორის, ამას ვერ ახერხებს. მას არ შეუძლია ყველა მხარე შეარიგოს და მათ შორის დიალოგი ააწყოს. აი ლარიჯანი ამას შეძლებდა. მაგრამ ჩანს, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია. ცნობილი გახდა, რომ სწორედ ისლამური რევოლუციის გუშაქთა კორპუსის გენერლებმა აუბრძალეს პარლამენტის სპიკერ ღალიბაფს და საგარეო საქმეთა მინისტრ არაქჩის პაკისტანში გამგზავრება მოლაპარაკებებზე ამშაბათ კვირას. და ეხლა როგორც ამბობენ, ყურადღებით დააკვირდით მოვლენებს. ორშაბათს საღამოს ირანელებმა პაკისტანის შუამავლებს მწვანე შუქი მისცეს. მოლაპარაკებებზე თითქოს ყველაფერი რიგზე იყო, მოდით სამშაბათს შევხვდეთო, მაგრამ სამშაბათ დილამდე ეს სიგნალი გაქრა და მის ადგილას მოვიდა მოთხოვნა აშშ-ს მიმართ, მოხსნა საზღვაო ბლოკადა, წინააღმდეგ შემთხვევაში ომი გაგრძელდება. ამ ეტაპზე საერთოდ უცნობია რა უნდა ირანს, რას ცდილობს მიაღწიოს. მათ უბრალოდ განაცხადეს, რომ შეიძლება დაიცვან ზავი, შეიძლება არც დაიცვან. და ამით ყველაფერი დასრულდა. საჯარო სიმცეშიც კი ამით ყველაფერი დასრულდა. და აქ თავად დონალდ ტრამპი აღმოჩნდა მახეში. ტრამპის მრჩევლები ამტკიცებენ, რომ ის თulis რომ აშშ-მ სამხედრო თვალსაზრისით ყველაფერი მიაღწია, რაც შეეძლო. და აშშ სულს გამოვიდეს ამ სულ უფრო არაპოპულარული ომიდან. მაგრამ რა უნდა ქნა, როცა შენი მოწინააღმდეგე უკონტროლო გახდა? როცა ირანში წესებს ისლამური რევოლუციის გუშაქთა კორპუსი კარნახობს,
ჩანს, რომ ერთადერთი ვარიანტია აშეჩესის სამხედრო ოპერაციის განახლება, რასაც დიდი ალბათობით უახლოეს დღეებში ვიხილავთ. აქ წერტილს დავსვა. თქვენი აზრი, თქვენი დასკვნები დაწევეთ კომენტარებში ამ გამოშვების ქვეშ. გამოიწერეთ არხი, დააჭირეთ ზარს და არ დაგავიწყდეთ ლაიქის დაჭერა. თუ გსურთ ამ YouTube არხის მუშაობის მხარდაჭერა და თვლით, რომ მისი საქმიანობა მნიშვნელოვანია და აუცილებელი, შეგიძლიათ დატოვოთ თქვენ დონატი. ან გახდეთ არხის სპონსორი, ან კი დააფინანსოთ თქვენთვის მოსახერხებელი ნებისმიერი ფორმატი. ყველა ბული და რეკვიზიტი მოცემულია ამ ვიდეოს აღწერაში. მადლობელი ვიქნები თქვენი ნებისმიერი მხარდაჭერისთვის და გამოიწერეთ Telegram არხი Pechi News. ბმულიც იქვეა ვიდეოს აღწერაში. ამით დასრულდა. იზრუნეთ საკუთარ თავზე. ყველას მშვიდობით.